მოდეს ამობით. ამ ვიდეოში მსურს რომ გასწავლოთ ის თუ როგორ დავამუშავოთ შავთეთრი სურათი და როგორ ვაქციოთ იგი ფერადად. ამისათვის ფოტოშოპში არსებობს რამდენიმე გზა, თუმცა დღეს ძალიან მარტივ, ერთ-ერთ ყველაზე მარტივ და ფიქრობ ყველაზე სწრაფ მეთოდსაც გასწავლით, რომელსაც დაგვირდება სულ რამდენიმე ინსტრუმენტი. პირველი ეს არის მონიშნისა და ფერების ჩასმის ინსტრუმენტები, ესე იგი quick selection tools-ა და solid color-ებს გამოვიყენებთ blending mode-ებიდან. პირველ რიგში ამისათვის რა თქმა უნდა გვჭირდება შავ-თეთრი ფოტო, დღეს გავიმუშავებ აი ამ სურათზე და დავიწყოთ მოდი დავამუშავებ. პირველ რიგში ავირჩიოთ quick selection tool-ი, რომელიც შეგვიძლია კლავიატურაზე W ღილაკის გამოყენებით გამოვიცახოთ, ან მოვიდეთ აქ და quick selection tool-ი ავირჩიოთ, თუ რა თქმა უნდა object selection and magic mode tool-ია ჩართული, გადავრთოთ quick selection tool-ზე და მხოლოდ ამის დახმარებით ვიმუშავოთ. შეგიძლიათ იმუშაოთ სხვა მონიშნის ინსტრუმენტების დახმარებითაც იმის მიხედვით, თუ როგორ გსურთ და როგორ გიმარტივდებათ. მიახლოებას და დაშორებას ვაკეთებთ Alt-სა და Shift-ზე ერთდროულად ხელის დაჭერით და მაუსის რგოლის დატრიალებით. შესაბამისად მოახლოვდება და დაშორდება კურსორი. ამის შემდეგ, როგორც გითხარით, ვიღებთ quick selection tools, ესე იგი კლავიატურაზე ვაჭერთ W ღილაკს და ვიწყებთ მონიშნას მაუსის დახმარებით იმ ზედაპირის რომლის გაფერადებას გვქვს პირველად. პირველად მონიტორს გავაფერადო კანი, შესაბამისად ნიშნავ ამ ზედაპირს. Quick selection tool-ი აკეთებს იმას ეს ინსტრუმენტი, რომ ნიშნავს გარკვეული ერთიანობის მქონე პიქსელებს და არჯგუფებს ერთად. მაგრამ ხშირ შემთხვევაში იდეალურად ვერაფერს ვერ აკეთებს, ამიტომ გვჭირდება ხელმოერეთ გადატარება, ესე იგი გარკვეული პიქსელების მიმატება. აი, გადავატაროთ. იმ შემთხვევაში თუ მოხდა ისე, რომ აი და შემთხვევით ასე გაგისვათ, არ ინერვიულოთ. ოთ შეგიძლიათ კონტროლზეც დააჭიროთ, ან მაგალითად აი ასე თუ მოგვიდათ Alt ღილაკზე ხელის დაჭერით და მაუსის ღილაკზე დაჭერით ერთდროულად გადაუსვათ ამ ადგილს და იგი გაამინუსებს, ესე იგი ამოაკლებს მონიშნულ ზედაპირებს. გავაგრძელოთ მონიშნა იმ ზედაპირები, სადაც გვინდა რომ კანის ფერი შევიდეს. ჩაესხა სამშთხეში თმის ზედაპირსაც მომიჩნა, ვინაიდან მინდა რომ თმის ძირებშიც გარკვეულ წილად შევიდეს კანის ფერი, რადგან თავის ქალაზე ბუნებრივია ვრცელდება კანის ფერი და უფრო ბუნებრივი რომ იყოს. საფურეთს შეგვიძლია Alt ღილაკზე ხელის დაჭერით გამოვაკლოთ. რა თქმა უნდა, ეს მონიშნა როგორც აღმოჩნდა იდეალური არ არის. შესაბამისად შეგვიძლია შემდეგ უკვე მასკაზე, როდესაც გადავალთ, მე ვიმუშაოთ მასზე უფრო იდეალურად. მონიშნა უკვე გვაქვს და შესაბამისად ახლა საჭიროა ის, რომ ჩავასხათ ფერი. ფერი ჩასასხმელად მოვიდივართ მარჯვნივ და ამ პანელზე blending mode-ში შევდივართ და ვირჩევთ solid colors. თუ ეს ფუნქცია ეს მარჯვენა მხარე არ გიჩენთ, შედით window-ში და დარწმუნდით, რომ workspace-ი გაქვთ essential-ზე დაყენებული. ან უბრალოდ reset essential-ით დააბრუნეთ default mode-ები და ისე იმუშავოთ. ამ შემდეგ შევიდეთ solid color-ში და ავირჩიოთ ნებისმიერი ფერი, რაც გვინდა რომ გავრცელდეს ამ კანს. მე წინასწარ მაქვს არჩეული ეს ფერი, შესაბამისად გადავწერ კოდს, შეგიძლიათ ეს კოდები იხილოთ აღწერაში. ეს ფოტოც ასევე შეგიძლიათ იხილოთ აღწერაში. შეგიძლიათ ნაბიჯ-ნაბიჯ მოყვეთ და ერთდროულად შევასრულოთ ეს დავალება. ამის შემდეგ ვაკეთებთ იმას, რომ ნიშნავთ ამ layers, ამ ფენას და უცვლით modes და გადაყავთ overlays. როგორც ხედავთ overlay, აქ არის სხვადასხვა ფუნქციები, როგორც შეიძლება ფერი დაედოს, ან ზე ფონი დაედოს ქვედა გამოსახულებას ზევიდან. აქ არის სხვადასხვა ვერსიები, თუმცა ჩვენ გვაწყობს overlay, ვინაიდან ის ედება უფრო ბუნებრივად. და რას ვაკეთებთ? ხედავდივართ მასკაზე, ეგრეთ წოდებულ მასკაზე, სადაც მუშაობთ უკვე იმ ზედაპირების შესაქმნელად და ამოსაყრებად, რომელიც არ გვჭირდება. მასკაზე მუშაობა ხდება ფუნჯით. ფუნჯი შეგვიძლია გამოიძახოთ B ღილაკზე დაჭერით, ან უბრალოდ აქედან აუცილებლად დარწმუნდით, რომ არჩეული გაქვთ
მხოლოდ ბრაშ თული და არა სხვა რომელიმე თული, თორემ ვერ მიიღებთ სასურველ შედეგს. მასკაზე მუშაობა ხდება მხოლოდ შავი და თეთრი ფერის გამოყენებით, შესაბამისად ასე უნდა დარწმუნდეთ, რომ ფერები გაქვთ აქ შავ-თეთრი არჩეული, თუ სხვა ფერები გაქვთ არჩეული, უბრალოდ დაჭერეთ ის და შავ-თეთრი გახდება ის. ფერების მონაცვლეობა შეგიძლიათ X-ის დახმარებით, როდესაც ვაჭერი X შავი არის ზევით და თეთრი ქვევით, ხოლო შემდეგ, როდესაც მეორჯერ ვაჭერ თეთრი ზევით და ასე შემდეგ. რაც შეეხება მასკაზე ბრაშებით მუშაობას, ფუნჯებით მუშაობას, მასკაზე თეთრი საღებავი აჩენს გამოსახულებას, ხოლო შავი აკროპს ასკურს. მაგალითად, ამ გამოსახულებაზე არის ის, რომ გვაქვს ეს კონკრეტული ფერი ჩასხმული და მე როდესაც შავი საღებავით გადავატარებ ფუნჯს, აღმოჩნდება, რომ ეს საღებავი იშლება, ეს გამოსახულება იშლება. ხოლო თუ თეთრი საღებავით გადავატარებ, ეს გამოსახულება ბრუნდება. შესაბამისად, Ctrl Z-ზე ხელსაჭერით შეგიძლიათ დააბრუნოთ გამოსახულება. შესაბამისად, ვიწყებ იმას, რომ სადაც არ მჭირდება ეს საღებავი, რომ იყოს იმ საღებავებს შავი ფუნჯით გადავუსვავ იმ ადგილებს, მაგალითად აი ამ საყურეში, ხოლო სადაც პირიქით გამოკლებულია პიქსელები, მაგალითად აი ისევ ამ ფუნჯს რომ მივადგეთ, იქ შევავსებ და დავამატებ. ამაზე უფრო დეტალურად შეგიძლიათ დრო და დრო იმუშაოთ, შეგიძლიათ უფრო დიდი დრო დაუთმოთ, ვინაიდან მე მწურს რომ სწრაფად დავასრულო გაკვეთილი და ახსნა შევძლო ის გაკეთებასაც ვაპირებთ. შესაბამისად დიდ დროს არ დავუთმობ და უბრალოდ საბოლოო შედეგს გაჩვენებთ შემდგომ. ისევ მასკის გამოყენებით ვაკეთებთ იმას, რომ თვალებს ვუშლით ამ ფერს, ვინაიდან თვალებზე არ გვინდა ეს კანის ფერი რომ ვრცელდებოდეს. ამის შემდეგ ვაკეთებთ იმას, რომ გადავდივართ თმის შეღებვაზე. როგორც ხედავთ, აქ სავარაუდოდ ქერად და ადამიანს შეღებული, ამ ადამიანს შეღებული თმა, შესაბამისად გვინდა რომ ეს ფერით დავუბრუნოთ. ამისათვის იგივე მონიშნა, რომ აღარ გავიმეორებთ, Ctrl and Command-ზე ღილაკზე ხელის დაჭერით და მოუსით, აი აქ მონიშნით ვირჩევთ ზედაპირს და Selection Inverse ვაჭრებთ. ამ შემდეგ ჩავდივართ Solid Color-ში და ვირჩევთ სასურველ ფერს, როგორც საინტერესო ვიზუალი შექმნა, არა? ამ შემთხვევაშიც Overlay-ზე გადამყავს და ბრაშის დახმარებით და შავი საღებავის დახმარებით თვალებიდან შლი საღებავს, რომელიც გავრცელდა. თუ თმის ფერი არ მოგწონთ, შეგიძლიათ ორ წილ დააკლიკოთ და უბრალოდ ფერი შეცვალოთ. ან თუნდაც ეს ფერი დავტოვოთ. ძალიან ლამაზ ვიზუალს ქმნის. ამის შემდეგ გადავდივართ თვალებზე. თვალებზეც იგივე მეთოდს ვიყენებ. და გადავდივართ ტუჩზე. ტუჩზეც ზუსტად იგივე მეთოდს ვიყენებ, რაც სხვა ზედაპირებზე გამოვიყენებ. აქ შეგიძლიათ ოდნავ უფასით დააკოცოთ და უფრო ბუნებრივად დაჯდეს ფერი. ოდნავ თუ გადაგიცდებათ, არ არის ეს პრობლემა, შეგიძლიათ უფრო წაშალოთ ან დატოვოთ იმის მიხედვით როგორ გსურთ, იმიტომ რომ არც ის არაა შეცდომა თუ ტუჩსაცხი გადაცდენილი იქნება, ვინაიდან რეალურადაც ძალიან რთულია ბუნების ზუსტად ისე წასვლა, როგორც ტუჩის ფორმა, შესაბამისად ხშირად შეცდომები მოგვიწვის. აი ესაა საბოლოოდ ის სურათი, რაც მივიღეთ. დაახლოებით 10 წუთი დაგვჭირდა ამ გამოსახულების შესაქმნელად და ვფიქრობ, რომ აქ კარგი იქნება თუ ასევე დავამატებთ გარკვეულ დეტალებს, რადგან ძალიან ბრტყელი არ იყოს სურათი. ამისთვის გირჩევთ გამოიყენოთ ახალი ლეიერი, შექმნით ახალი ლეიერი, აიღეთ ბრაში, ფუნჯი უკაცრავად და მოუდებიდან შეცვალეთ კოლორზე და აირჩიეთ შესაბამისი ფერები. მაგალითად, ახლა მე მინდა რომ ოდნავ ფერები შევძინო სახეს, ოდნავ მოწითალო ფერებს შევიტან სახეში, რა თქმა უნდა, ყოფასით დაკლებული ბრაშები, გამჭვირვალობა შეძენილი ფუნჯებით, სულ ქართულად ვისაუბრო სწორად, თუმცა ძალიან რთულია, როდესაც სისტემას ვიყენებთ.
და ნაცით კლებს შევიტან, სადაც საჭიროა. შეგვიძლია თვითონ layers დავაკეთოთ opacity, რომ ძალიან მოწითალო არ იყოს. ნაცით კლებს შეგვიძლია შევიტანოთ განათებულად, გზაგონდეს არ უნდა იყოს ძალიან ყვითელი, კანისფერი უნდა იყოს. თვალებზე ასევე საჭიროებს უნდა მწვანე ფერი შეყვანას, გამჭირვალობა შეძენილი ფუნჯის მეშვეობით. შევუმატებ სიმწვანეს თვალებს. რეალურად ეს არის უფრო მეტ დროს თუ დაუთმოთ, რა თქმა უნდა არის გარკვეული დეტალები, რომელიც სამუშაოა, მაგალითად ეს კიდურები და ამ შემდეგ. არის ძალიან მარტივი, რომ ამ ლეიერებზე გადმოსვლით და მასკებში თეთრ და შავი საღებავის დახმარებით ფერი გამოვაკლოთ და შეცინოთ მას. მე გაჩვენებ უკვე დამუშავებულ ფოტოს, რომ შეადაროთ, ყველა მუშევარი ამაზე ბევრი და როგორც ხედავთ, როგორი იყო დამუშავებამდე და როგორი დამუშავების შემდეგ. ეს კი თავად პროცესი, აქ რა თქმა უნდა ფერები სრულყოფილად არ არის, გარკვეულ ლეიერებზე არის, ამ ლეიერზე არის ნამუშევარი, თუმცა ცოტა დროს დავუთმობ, უფრო ბუნებრივად შეგიძლიათ დასვათ დანარჩენებით. დღეისათვის სულეს იყო, მადლობა ყურადღებისათვის, გამოიწერეთ ჩემი არხი და აღწერაში მითითებულ Facebook გვერდზე შეგიძლიათ იხილოთ ეს ვიდეო, სადაც კომენტარებში ასევე შეგიძლიათ ავტვირთოთ თქვენ მიერ დამუშავებული ეს ფოტოები. დიდი მადლობა ყურადღებისათვის, შევხვდებით მომავალში.